რადგან გულით მწადია თქვენი ნახვა, რათა იწილადოთ სულიერი ნიჭი თქვენს განსამტკიცებლად. ეს ნიჭი თავად ქრისტესგან მიიღო პავლე მოციქულმა. ეცხადებოდა და ასწავლიდა. მას სურს, ეს ნიჭი გადმოგცეს, გიწილადოთ. ანუ კი არ მოგიყვეთ, ნიჭის თანამონაწილე გახადოთ, მადლი გადმოგცე. ეკლესია არის მადლის გარდამოცემის უწყვეტი ჯაჭვი, დაწყებული მოციქულებიდან. მოციქულებს უფალმა და მოყვება. გიწილადოთ სულიერი ნიჭი თქვენს განსამტკიცებლად. ჩვენ კი განგვამტკიცებს და თვითონ რა ემართება? აგინთებთ ამ სანთელს. ეს იგივეა ჩემს სანუგეშებლად, თქვენი და ჩემი საერთო რწმენით და პავლე მოციქული ჩვენთან ერთად ხარობს, მე ვიღებო ამით ნუგეშს. აი ესეთი დამოკიდებულება აქვს ქრისტიანს ეკლესიისადმი, ეს არის ეკლესია. ვიყოთ ერთგული შვილები ეკლესიისა, რომ ყველაფერი ის, რაც ჩვენ გვესმის და რასაც ჩვენ ეკლესია გვასწავლის, ჩვენში გაცოცხლება დაიწყოს. სულის ხსოვნების გზაზე დავდგეთ, იმიტომ რომ მალე მოვა გარდაცვალება. გარდაცვალების შემდგომ მივიღებთ იმას, რაც დავთესეთ.